2 აგვისტოს ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილემ დიმიტრი კორიფაძემ პარტიულ აქტივისტებთან შეხვედრა ჩოხატაურის გარეუბანში ერთ-ერთ ადგილობრივთან ჩაატარა. შეხვედრა დილის 11 საათზე დაიწყო და მას სკოლის პედაგოგები, დირექტორები, არასამეწრამეო იურიდიული პირების ხელმძღვანელები და სხვადასხვა საჯარო სამსახურის წარმომადგენლები დაესწრნენ. გურია ნიუსის ინფორმაციით შეხვედრები სხვადასხვა სოფელში ღამის საათებში იმართება. საგვირეო შეხვედრაზე მისულმა ადამიანებმა კითხვაზე რატომ იყვნენ მისულები გურია ნიუს პასუხი არ გასცეს. დიმა მართლა მაინტერესებს. ვაჰ, შეხვედრა ადამიანებთან. აა, ვიზარა, ადამიანებს მეპატრონებს. მართლაში. არა, არის თქვენი შეხვედრის ადგილი აქ, დამთავრდა. ჩვენ გვაქვს შეხვედრა. ფორმალი როგორ გამწადებს? ფორმალი, ოჯახში ვარ და ფორმალი არც ვიცი თუ არა. რა თანხი გაქვს? რა თანხი? აი, რა. ზურა, ზურა. ეს არა მოსყიდო ადამიანებს რომ პატიჟებ და ფორმალს. ხო?